ასეთი გახლავთ დღის მნიშვნელოვანი სპორტული ამბები, მეორე შაბათამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა, ეს ოთარ გიორგაძე იყო და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ამბავი. და შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის მონაწილეების ვინაობა უკვე ცნობილია. ფესტივალის ფარგლებში ბათუმში კონცერტებს ჯგუფი Kool and the Gang, ბუცი კოლინი, Live Warpoli, Mario Biondi, Men in Brass და სხვა ჯგუფები ჩაატარებენ. ფესტივალი წელს ბათუმში 24-დან 27 ივლისის ჩათვლით გაიმართება. ღონისძიების მხარდამჭერები TBC ბანკი და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო არიან. ოთხივე დღე ეგრეთ წოდებული ჰედლაინერები არიან, არც ერთ ევროპულ ფესტივალს აი ესეთი ვიკენდი, სადაც მიყოლებით ერთმანეთზე ესეთი დონის და სტატუსის მუსიკოსები და ბენდები გამოდიან არ ყავთ, ამას ძალიან დიდი სიხარულით და სიამაყით ვამბობ. გარდა ამისა, როგორც ყოველთვის ტრადიციულად კლუბი Take 5 იმუშავებს ღამე, სადაც ჯემები გაიმართება და დამატებით კონცერტები, ამდენად მე ვფიქრობ პროგრამა ძალიან ინტენსიურია. ტრადიციულად ისე პრომოუშენთან ერთად TBC ბანკი და TBC სტატუსი ერთობლივად თავაზობთ განსაკუთრებულ პროგრამას, რომლისთვისაც სპეციალურად ღირს რომ ჩამოვიდნენ აჭარაში, იმიტომ რომ არის ბევრად უფრო მსხვილი კალიბრის, უფრო სხვა შემადგენლობის, ბევრად უფრო საინტერესო მუსიკოსები თუ კი როდისმე ყოფილა. მოამბე 16 საათზე ამით დასრულებულია. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. დარჩით პირველ აღზე.